მეგობრებო, მოგესალმებით იბეროპედიაზე, სადაც ვიკვლევთ საქართველოს, კავკასიისა და მისი მახლობელი სხვა რეგიონების მდიდარ და საინტერესო ისტორიას. დღეს ვაგრძელებთ დასავლურ ქართული სამეფოების ისტორიის ციკლს. ჩვენ მივადექით საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ მთავარ გარდამტეხ მომენტს, აფხაზთა სამეფოს შექმნის პერიოდს. მისი დაარსება მჭიდროდ არის დაკავშირებული ლაზიკის სამეფოს დაცემასთან და არაბული ოკუპაციის პერიოდთან, ასევე ადგილობრივი ფეოდალების ძალაუფლების ზრდასთან. ყველაზე მთავარი არის ის, რომ აფხაზთა სამეფო, მისი მეფეები და მართველი კლასი თავიდანვე ჩადგა საქართველოს გაერთიანების ავანგარდში, რაც მე-11 საუკუნის დასაწყისში უდიდესი გამარჯვებით საქართველოს გაერთიანებით დაგვირგვინდა. ამიტომ მაქვს პირადად მე უსამართლობის განცდა, როდესაც ვხედავ, რომ ამ სამეფოს და მისი პოლიტიკური ლიდერების შესახებ მწირი და ფრაგმენტული ცოდნაა საზოგადოებაში. იბეროპედია არის სწორედ ის სოციალური პლატფორმა, რომელიც ამ და ასეთი უსამართლობების აღმოსაფრელად არის შექმნილი. როგორც წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ლაზიკის სამეფო, რომელიც დასავლეთ საქართველოს ტერიტორიას მოიცავდა, მის ისტორიულ კოლხეთს, ფორმალურად არსებობდა მე-7 საუკუნის ბოლომდე. თუმცა მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში უკვე ბიზანტიის იმპერიამ სამეფო გააუქმა და მისი ტერიტორია პირდაპირ სამხედრო, ასე ვთქვათ, დაქვემდებარებაში გადაიყვანა. ამავე დროს არაბთა ხალიფატმა დაიწყო სამხრეთ კავკასიის რეგიონში სამხედრო ექსპანსია. არაბები მე-7 საუკუნის შუა წლებიდან იწყებენ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრას, ანუ ლაზიკის ტერიტორიაზე შემოჭრას. და ამის შესახებ არსებობს სხვადასხვა ცნობები, მათ შორის ბიზანტიელი, როგორც ბიზანტიური, ისე ქართული წყაროები. ამავე პერიოდში დაიწყო ლაზიკის ტერიტორიის დაყოფა ცალკეულ ფეოდალურ ერთეულებად. ანუ როგორც კი დაეცა ქვეყანა, როგორც კი დაჩაჩანაკდა, მაშინვე დაიწყო დამოუკიდებელი პოლიტიკური წარმონაქმნების ჩამოყალიბება. ლაზიკის სამეფოს დაცემის შემდეგ მისი ტერიტორია ბიზანტიის იურისდიქციის ქვეშ მოექცა. თუმცა მე-6-7 საუკუნეებში აფხაზეთის მართველები, რომელიც უკვე ახლა წარმოშობილი საერისთავო იყო, ცდილობდნენ საკუთარი ძალაუფლების გამტკიცებას. ამ მხრივ გამორჩეული იყო ლეონ პირველი, აფხაზთა მთავარი, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებდა ადგილობრივ პოლიტიკაში. ლეონ პირველისთვის, როგორც რეალური პოლიტიკოსისთვის, რასაკვირველია, აშკარა უნდა ყოფილიყო, რომ იგი ვერ შეძლებდა ვერც აფხაზეთის მხარეების შენარჩუნებას და ვერც შემდგომი ბრძოლის გაგრძელებას ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიის გათავისუფლებისთვის აფხაზთა არაბთა ხალიფატის წინააღმდეგ, თუ იგი არ დაემყარებოდა მეორე დიდ საერთაშორისო ძალას, რომელიც იმ ეპოქაში იყო ბიზანტიის იმპერია. ამის გამო ლეონ პირველს პოლიტიკური კავშირი დაუმყარებია ბიზანტიელებთან და უცნია ბიზანტიის კეისრის სუზერენიტეტი. ამავე დროს თვით ბიზანტიასაც გარკვეული ვალდებულებები აუღია. კერძოდ, ლეონ პირველის დინასტია უცნია არაბებისგან გათავისუფლებული აფხაზეთის საერისთავოს, იგივე სამთავროს, მემკვიდრეობით მფლობელებად კეისრის არქონტის ტიტულით. რის შესახებაც ცნობა სხვა წვდის, მაგალითად, ბიზანტიელი ავტორი კონსტანტინე პორფიროგენეტოსი თავის დავალებათა წიგნში. ბიზანტიის სუზერენიტეტის აღიარება ლეონ პირველის მიერ, ეს იყო, რასაკვირველია, კომპრომისი, მაგრამ იგი ნაკარნახევი იყო პოლიტიკური მდგომარეობის სწორი შეფასებით. ეს იყო ნაკლები ბოროტება და ამასთან ერთადერთი გამოსავალი შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაში, რომ შეენარჩუნებინა არსებობა აფხაზთა საერისთავოს, რომლის ფარგლებშიაც გაერთიანდა
არაბთაგან გათავისუფლებული ყოფილი ლაზიკის სამეფოს მთელი ჩრდილო-დასავლეთი ნაწილი, კერძოდ საკუთრივ აფხაზეთი და აგრეთვე აფსილეთი, მისიმიანეთი და სანიგეთ-ჩიქეთი ვიდრე ნიკოპსიამდე. ის არაბებთან ბრძოლაში მიღწეულ მნიშვნელოვან წარმატებას ადასტურებს ის გარემოებაც, რომ მასთან კავშირი დაამყარეს ქართლის მთავრებმა, ერისმთავრებმა, მირმა და არჩილმა. ამ ანტიარაბული კოალიციის დაჟას ისახავდა სწორედ მიზნად მურვანყუს ლაშქრობა, ეს ცნობილი სასტეკი ლაშქრობა დასავლეთ საქართველოში 736-738 წლებში. არაბთა მხედრობამ ცეცხლითა და მახვილით გაიარა დასავლეთ საქართველოზე. როგორც მოგვითხრობს მემატიანე, მურვანმა შემუსრნა ყოველნი ქალაქნი და სიმაგრენი ეგრისში. კერძოდ დაანგრია ლაზიკის ყოფილი სამეფოს ძველი დედაქალაქი ციხეგოჯი. მან ასევე აიღო ცხუმი, ხოლო ცხუმის აღების შემდეგ არაბთა ლაშქარი მოადგა ანაკოფიის ციხეს, რომელიც იმ დროს აფხაზთა საერისთავოს დედაქალაქს წარმოადგენდა. სწორედ აქ, ანაკოფიის ციხის კედლებთან იქნა შეჩერებული არაბთა ჯარის ეს მშველობა. ანაკოფიის ციხესთან გამართულ გადამწყვეტ ბრძოლაში ქართლისა და აფხაზეთის გაერთიანებულმა მხედრობამ დაამარცხა მურვანი, რასაც არაბთა ჯარში გაჩენილი ეპიდემიაც დაერთო და მურვანყუ იძულებული გახდა გაცლოდა დასავლეთ საქართველოს, შეეწყვიტა აღნიშნული სამხედრო ეგზეკუცია. ამდენად ლეონ პირველის მმართველობა მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს და კერძოდ აფხაზეთის ისტორიისთვის, რადგან სწორედ ამ დროს დაიწყო აფხაზეთის პოლიტიკური ცენტრის ჩამოყალიბება და მისი პოლიტიკური და გეოგრაფიული გავლენის გაფართოება. თუმცა რეალური პოლიტიკური დამოუკიდებლობა ქვეყანამ ლეონ მეორის დროს მიიღო. სანამ მის მმართველობას განვიხილავდეთ, საჭიროდ მიმაჩნია შევეხოთ აფხაზთა სამეფოს და თავად აფხაზთა წარმომავლობის საკითხს. ამ შემთხვევაში უნდა გავითავისოთ ერთი რამ. თუ ჩვენ დავუშვებთ, რომ აფხაზთა სამეფო თითქოს შეიქმნა უცხო ტომელების მიერ დასავლეთ საქართველოს დაპყრობის შედეგად, ანუ როგორც აფსუები ცდილობენ ამის დამტკიცებას, რომ თითქოს აფხაზთა სამეფო ეს იყო მათ მიერ დაარსებული სამეფო, მაშინ ჩვენ აღმოჩნდებით ლოგიკის წინააღმდეგ, რადგან აფხაზთა სამეფოს მთელი ისტორია უკიდურეს წვლილმანებამდეც კი ეს არის ქართული სახელმწიფოს ისტორია. რატომ მოხდა ასე? ასე იმიტომ მოხდა, რომ აფხაზთა სამეფო შექმნილია ქართველი ტომების მიერ, რომელთაგან ლიდერობის ფუნქცია იკისრა ერთ-ერთმა ქართველმა, ანუ კოლხურმა ტომმა აფხაზებმა. იმ აფხაზებს არავითარი საერთო არ აქვთ დღევანდელ ეგრეთ წოდებულ აფხაზებთან, ანუ აფსუებთან. კიდევ ერთხელ ხას უსვამ. იმის საუკეთესო დასტური, რომ ეს სამეფო იყო ქართული, არის ის, რომ აფხაზთა სამეფოს დაარსებით მოხდა ქართული სახელმწიფოებრივი პოლიტიკის სრული და საბოლოო გამარჯვება დასავლეთ საქართველოში. სხვა რომ არაფერი არსებობდეს, მხოლოდ ერთი ფაქტიც არის საკმარისი ამის დასტურად. აფხაზმა მეფეებმა ბიზანტიის პოლიტიკური წნეხის მოშორების შემდეგ პირველი რაც გააკეთეს იყო ის, რომ განდევნეს ბერძნული ეკლესია და ჩაანაცვლეს ქართულით, რამაც თავისთავად გამოიწვია უცხო ბერძნული ენის ქართული ჩანაცვლება. ეს რომ აფსუური სახელმწიფო ყოფილიყო, 100%-ით გავარწმუნებთ, რომ არაფერი მსგავსი არ მოხდებოდა. ლეონ მეორე გახლდათ ის სახელმწიფო მოღვაწე, რომლის ხელმძღვანელობითაც შესრულებული იქნა ისტორიული მისია აფხაზთა სამეფოს, ანუ მთელი დასავლეთი საქართველოს გათავისუფლება ბიზანტიური ვასალობისგან. ლეონ მეორემ აფხაზეთის მფლობელობის ხარისხი ჯერ კიდევ მერვე საუკუნის 50-იან წლებში, კერძოდ დაახლოებით 753 წლისთვის მიიღო. ესე იგი მაშინ, როდესაც სრულდებოდა არაბთა ბატონობა და საფუძველი ეყრებოდა დასავლეთ საქართველოს
ცალკეული რეგიონების გაერთიანებას ერთ პოლიტიკურ ერთეულად აფხაზთა ლიდერობით. ლეონ მეორის მმართველობა, რომელიც თითქმის ნახევარი საუკუნე გაგრძელდა, ეს არის 753-დან 798 წლამდე პერიოდი, გამოირჩეოდა უდიდესი მიღწევებით საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. როგორც აღინიშნა, მისი ამ ხანგრძლივი მმართველობის დროს მოხდა დასავლეთ საქართველოს პოლიტიკური კონსოლიდაცია და ეკონომიკური მდგომარეობის განმტკიცება. ლეონ მეორე, რომლის ძალაუფლება ფაქტიურად უკვე ვრცელდებოდა ყოფილი ლაზიკის სამეფოს ტერიტორიაზე, არ კმაყოფილდება კეისრის არქონტის, ანუ ერისთავის ტიტულით და ჯერ კიდევ ბიზანტიის მორჩილებაში მყოფი იღებს თავრის ტიტულს, ანუ აფხაზეთი საერისთავოს ნაცვლად სამთავროდ გარდაიქმნება. ეს ხდება მერვე საუკუნის 80-იან წლებამდე პერიოდში. იოანე საბანიძის თხზულებიდან ჩვენ ვიგებთ, თუ რა დიდი წარმატებისთვის მიუღწევია დასავლეთ საქართველოს ლეონ მეორის ხანგრძლივი მმართველობის პირობებში. ქვეყანას უკვე მოუშუშებია ძველი ჭრილობები და სარგებლობდა მშვიდობიანი ცხოვრებით, მოწესრიგებული სახელმწიფოებრივი წყობით. ქართლისა და აფხაზეთის პოლიტიკური თანამშრომლობა, რომელიც დაიწყო მერვე საუკუნის პირველ ნახევარში, როდესაც ორივენი ერთი დროშის ქვეშ იბრძოდნენ არაბ დამპყრობელთა წინააღმდეგ, გრძელდება მერვე საუკუნის მეორე ნახევარშიც და გრძელდება წარმატებით. ქართლის ერისმთავარს ნერსე მეორეს, რომელიც მერვე საუკუნის 80-იან წლებში განდგომას ამზადებდა, არაბთაგან განდგომას, როგორც ირკვევა, კავშირი ჰქონდა დამყარებული ლეონ მეორესთან. ნერსე ერისმთავარმა განდგომის განცხადებამდე წინასწარ გახიზნა თავისი ოჯახი აფხაზეთში ლეონ მეორის კარზე. უფრო გვიან აქვე ლეონის კარზე პოულობენ თავშესაფარს არაბთაგან ლტოლვილი ქართლელები. ეს ახლო კავშირი და თანამშრომლობა ძალაში რჩება შემდეგ ხანაშიც. ლეონ მეორე ბიზანტიისგან პოლიტიკური დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე ერთ ძალიან დიდ დიპლომატიურ წარმატებასაც აღწევს. კერძოდ, ეს ამ წარმატების შესახებ ბევრმა ჩვენთაგანმა არ იცის და მინდა რომ იცოდეთ. კერძოდ, ლეონმა მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით მოახერხა ისტორიული სამხრეთ კოლხეთის, ანუ ჭანეთის, იგივე ლაზეთის ტერიტორიის, კერძოდ ტრაპიზონის მხარის შემოერთება. ჩვენ მოგვიწევს ცალკე გადაცემის მიძღვნა ამ ისტორიული მხარის საზღვრების შესახებ, მაგრამ ახლა 20 სიტყვით გეტყვით, რომ როგორც ბერძნულ-რომაული, ისე ქართული საისტორიო წყაროებიდან ირკვევა, რომ ანტიკურ ხანასა და საშუალო საუკუნეებში, ანუ შუა საუკუნეებში, ქართველი ტომებით დასახლებული იყო სამხრეთ კოლხეთის, ანუ ლაზეთის ტერიტორია შავი ზღვის სანაპიროზე, დაწყებული ჭოროხის შესართავიდან ვიდრე მდინარე თერმოდონამდე. მდინარე თერმოდონი ერთვის შავ ზღვას ქალაქ თერმესთან, რომელიც მდებარეობს სამსუნიდან აღმოსავლეთით 60 კილომეტრზე. მოკლედ, რო დაუბრუნდეთ ჩვენს ისტორიას, 780 წელს გარდაიცვალა ბიზანტიის იმპერატორი ლეონ მეოთხე და იმპერატორად გამოცხადებულ იქნა მცირეწლოვანი, სულ 10-ოდე წლის, კონსტანტინე მეექვსე, ხოლო რეგენტად მისი დედა ირინე დედოფალი. ამ დროიდან ბიზანტიაში იწყება ხანგრძლივი შინააშლილობა. 783 წელს იმპერიამ შეძლო არაბებთან დაზავება მხოლოდ იმის ხარჯზე, რომ იკისრა ყოველწლიური ხარკი მათ სასარგებლოდ. ამის შემდეგ ბიზანტიამ მაინც განიცადა მარცხი არაბებთან და ბულგარელებთან ომებში. ასეთი დაძაბული და დასუსტებული იმპერიის არსებობის პირობებში
ლეონ მეორემ მიიღო გადაწყვეტილება და აფხაზთა სამთავრო დამოუკიდებელ სამეფოდ, ხოლო საკუთარი თავი აფხაზთა პირველ მეფედ გამოაცხადა. მიუხედავად სისუსტისა, ბიზანტია ამ ფაქტს უბრძოლველად მაინც არ შეხვედრია და ლეონ მეორეს მოუწია სამეფოს ტერიტორიაზე განლაგებულ ბიზანტიურ გარნიზონებთან გამკლავება. უნდა აღინიშნოს, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადება კარგად იყო დაგეგმილი თავიდანვე. ლეონ მეორეს ბიზანტიისთვის ასე ამ დაუმორჩილებლობის გამოცხადებამდე უკვე ჰქონდა დამყარებული სამხედრო თანამშრომლობის კავშირი ხაზარეთის სამეფოსთან, რომლის დინასტიასთან, სამეფო დინასტიასთან იგი ნათესაურ კავშირში იყო. მოგეხსენებათ, ლეონის დედა ხაზართა მეფის ასული გახლდათ. ხაზართაგან მიღებული სამხედრო დახმარების წყალობით ლეონმა მოახერხა ბერძენთა განდევნა აფხაზთა სამეფოს, ანუ მთელი დასავლეთ საქართველოს ტერიტორიიდან. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბრძოლა ამით არ დამთავრებულა და რომ დამარცხებული ბიზანტია დროდადრო ისე უტევდა ხოლმე ქართულ სამეფოს, ლეონის გონივრულმა და წინდახედულმა პოლიტიკამ აფხაზთა სამეფოს დაარსების სახით დიდებული ფურცელი ჩაგვიწერა ისტორიაში. სულ ეს იყო. გმადლობთ, რომ გვიყურეთ. თუ ეს თქვენთვის საინტერესო იყო და გსურთ იხილოთ მეტი კონტენტი, არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ ვიდეო და გაუზიაროთ თქვენს ახლობლებსაც. თქვენი ამგვარი მხარდაჭერა გვეხმარება თქვენთვის უფრო მეტი და საინტერესო გადაცემების მომზადებაში. მომავალ შეხვედრამდე.